ამერიკის საელჩომ შემოსავლების სამსახურს, კონკრეტულად კი სარფის საზღვაო გამშვებ პუნქტს, სწრაფი ინსპექტირების რენტგენოს სკანერი გადასცა. როგორც ელჩმა რიჩარდ ნორლანდმა აღნიშნა, საბაჟო დეპარტამენტის ეფექტიანი მუშაობისთვის ხელსაწყო საუკეთესო მაღალტექნოლოგიური შენაძენია. რენტგენოს სკანერი უნიკალური საშუალებაა დიდი რაოდენობით მსუბუქი ავტომანქანებისა და სხვა მსუბუქი ავტოსატრანსპორტო საშუალებების სკანირებისთვის. სისტემის საშუალებით შესაძლებელია საათში 150-ზე მეტი სატრანსპორტო საშუალების სკანირება მოძრაობის პროცესში, რაც შემოსავლების სამსახურის უფროსის თქმით საბაჟოზე რიგებს შეამცირებს. აღნიშნული მოწყობილობა არის ეგრეთ წოდებული რენტგენოს სკანერი, რომელთაც ხდება მსუბუქი ავტომობილების სკანირება. ეს მნიშვნელოვნად გააძლიერებს ჩვენი საბაჟო ორგანოების კონტროლის ფუნქციას, რადგან ხდება დეტალური დათვალიერება სატრანსპორტო საშუალებების, რომ აღიკვეთოს კონტრაბანდის და არადეკლარირებული ტურისტის შემოტანა. ასეთი ტიპის, რომელიც საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ საჩუქრად გადმოსცა, მე როგორც ვიცი, ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში ეს პირველი ასეთი მოწყობილობაა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოს მიეწოდა ხელსაწყო, რომელიც თქვენს ქვეყანას ხელს შეუწყობს გამოავლინოს საშიში ტვირთი და ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული გამშვები პუნქტი გახადოს უფრო უსაფრთხო. როგორც ჩემთვის არის ცნობილი, თქვენს საზღვარს ყოველწლიურად 6 მილიონი ადამიანი კვეთს. ამ ხელსაწყოთი კი მუშაობა გამარტივდება.